ბავშვები 402 ოთახიდან. ბავშვები 402 ოთახიდან. მათხოვარი. იცი დედამ ჩემი მალიბუს თოჯინასათვის პრინცესის ტანსაცმელი მიყიდა თავისი დიადემით, ჯადოსნური ჯოხით და კიდევ აბა თუ მიხდებით მე რა შევიძინე. ახლა არ მითხრა მალიბუს სათამაშო სანაპირო სახლი მიყიდესო. არა, მე მეგობარი ბიჭი შევიძინე. მალიბუელი თოჯინაბენი? არა, ნამდვილი მეგობარი ბიჭი. ნამდვილი მეგობარი ბიჭი? ვაუ, მაგარია. ხო, ნახე, როგორი სასიყვარულო წერილი მომწერა. მენსი შეთან მაქვს შენსი? რა რომანტიულია, როგორ გაიცანი? მამა ჩემი სამსახურის პიკნიკზე ვიყავი, იქ თამაშები მოაწყვეს, მე იმ ბიჭის გუნდში აღმოჩნდი, ჯერემი ჰქვია. კვერცხის ლოლაში მოვუგე და კვერცხის გულებში ამოსვლილი, რომ დავინახე ერთი ნახო შემიყვარდა. ჩემი მეგობარი ჯერემი ძალიან ძვირადღირებულ კერძო სკოლაში დადის. სამშაბათობით და ხუთშაბათობით მხოლოდ ფრანგულად ლაპარაკობენ. ფეხზე მხოლოდ საგარეო ფეხსაცმელი აცვია, რა თქმა უნდა, როცა სპორტულ შეჯიბრებაში არ მონაწილეობს. ჯერემის 40 ზომა აქვს ფეხი, თუმცა 41 ზომა კედებს იცვამს. ვიცი რომ ზაზუნა ჯოჯოსთვის ცუდი არ გინდოდათ, მაგრამ ჯერ ჩემთვის გეკითხათ და მერე გადაგეწყვიტათ სურვა იცის თუ არა. უნდა მოგასმენინეთ, რას ამბობს ჩემი მეგობარი ჯერემი ევროდოლარის მიმოქცევაზე. დილამშვიდობისა ბავშვებო, თქვენი ლექსიკონი შევსების დრო დადგა კალამი და ფურცელი აღვიღეთ. რა კარგია, რაც შეიძლება ბევრი ახალი სიტყვა უნდა ვისწავლო. ჩემი მეგობარი ჯერემი უამრავ უცხო სიტყვას ხმარობს, ის ხომ კერძო სკოლაში დადის. აი მაგალითად გუშინ სიტყვა კორუფცია გამოიყენა. ერთი ფურცელი მომერა. ჩემს მეგობარ ჯერემის ყოველთვის თან აქვს ყველაფერი რაც სჭირდება. ძის ხმილის კი დააქვს მიწის ძვრა რომ მოხდეს. აი ტორნადოს შემთხვევისთვის კი. მერი ელენ, ერთი ფურცელი მომეცი რა. არა, 1000 ჯერ გითხარი აღარაფერს მოგცემ მეთქი, იმიტომ რომ არაფრის უკან დაბრუნება არ იცი და თუ რამე დააბრუნე ყველაფერი შოკოლადით უნდა იყოს დასრული. ჯოი, ერთი ფურცელი მომეცი რა. მადლობ. კალმისტარსაც ხმარ მათხოვებდი. გუშინ ერთი კალმისტარი უკვე გათხოვე. სად წაიღე? ნაკადრი ქონდა და ქარხანას დაუბრუნეს არალისა სანაზღაურებლად. არი დარდო. ტრანსპორტირებაში გაწეულ ხარჯებს ცოტა მოგვიანებით გადაგახდევინებ. შენ არა გაქვს კალმისტარი? ერთი დამტრეული კალმისტარი მაქვს, მაგრამ მაინც უნდა დამიბრუნო. ცხვირსახოცი არა გაქვს? რა მათხოვარი ხარ. შენი მომარაგებით დავიღალე. კარგი, მაგრამ ახლა დამაცემინებს და გრიპი რომ დაგიმართება, მერე მე არ დამაბრალოთ. კარგი, აიღე. ეგ მე უკან აღარ დამიბრუნო. მე ალბათ პიცას მივთმევ. ჩემი მეგობარი ძალიან უყვარს. ჯერემის? უი, გახსოვთ? რა დაგვავიწყებ? შენი წყალობით მისი საცვლების ზომაც კი ვიცით. იცი ძალიან ახლო ურთიერთობა გვაქვს, ერთმანეთს ყველაფერს ვუყვებით, ძალიან გამიმართლა. სულიერი მეგობარი ვიპოვე. იმდენად კარგი ვიგნია, ხანდახან ვფიქრობ, მე და მართლა არსებობს თუ არა მეთქი. მაგაზე მეც ვფიქრობ ხოლმე. ჰეი ჩარლი, სატრუპავი გააქვს? ერთი მაქვს და ისიც მე მჭირდება. კარგი, ჩემთვის სულ ერთია. არც იოცნება მათხოვარო, მაღაზია დაიკეტა. ღმერთო ჩემო, ასე რამ გაგაცოფა? კისერზე ზარღვები რომ გეპერება, მამნებელია. არც იფიქრო. კარგი, შენი იყოს, დაიცოდე ჩემგან რაღაცას უკანასკნელად თხოვლობ. მართლა. სესხება იგივე არას თხოვება? ვიფიქრე შენგან გეოგრაფიის საშინაო დავალება ხომ არ მესეს ხა? ჩემი მეგობარი ჯერემი გაზიანწყლებს არასოდეს სვამს. მისი აზრით კბილებს ახუჭებს. შენს რო ყოფილ მეგობარ ჯერემის ყველაფერზე განსაკუთრებული აზრი ჰქონია. რა თქმა უნდა, იცი რას გეტყვი, ცოტა თავს თუ მიხედავით, მე შენს გაიჩინო ერთი მეგობარი ბიჭი. კეთილი ბავშვებო, ახლა თქვენი ფანქრების ახალგაზრდები და ფურცლები ამოალაგეთ. მათხოვებ? ფრედი, ფურცელზე ფანქარს მათხოვებ? რა თქმა უნდა. ფრედი, მოდი ორ ფანქარს გამოგართვე, მეტი რომ აღარ შეგაწუხო. კარგი, მადლობ. არა ვრის. შეგიძლია სახაზავით მათხოვო?
მაპატია თუ შეიძლება, მაგრამ მხოლოდ ერთი სახაზავი მაქვს. არა უშავს, ხან შენი ხმარი, ხან მე. საწინააღმდეგო გვარფერი მაქვს. მადლობთ. ყველანი ჩემთან მოდიხართ სახლში, ხო? სწუხარ, მაგრამ მე ვერ მოვდივარ, ჩემს მეგობარ ჯერემის დათმულ ადგილზე უნდა შევხვდე. ხო, მაგრამ თინემ თავისი უფროსის ღიურის გასაღები იპოვა. სხვისი ღიურების კითხვა რაში მჭირდება, მე საკუთარი ცხოვრება უფრო მაინტერესებს. ეგ შენი არაჩვეულებრივი მეგობარი ბიჭი როდის უნდა გაგვაცნო? არ ვიცი. გითხავ. ახლა უნდა წავიდე. ვერ ვალოდინებ. ზოდიაქოს ნიშნით 7-ლოსანია და ხომ იცით რა პუნქტუალურები არიან? ასეც ვიცოდი. რა? ხომ ნახე როგორ მოგვიშორა თავიდან. ვერ ხვდები? რას ვერ ხვდები? ჯერემი არ არსებობს. სინამდვილეში ის არ არსებობს. ჰეი, მათხოვარო, ახლავე დამიბრუნე ჩემი კანისტარი. რა პრობლემა? ჰეი, ფრედი, კანისტარი მათხოვე რა? რა თქმა უნდა. ეს უკეთესია ვიდრე ჩემი. ხოდა ძალიან კარგი. ახლა ყველა ყოფილია. სოფლიოში საუკეთესო გოგო ხარ ნენსი, სადაც არ უნდა წახვიდე, თუნდაც მემფის. ეს ლექსი კიდევ უფრო უკეთესია ვიდრე წინა. გოგოები შურით გასკდებიან. გოგოებმა შეზე ყველაფერი იციან, მინდოდა ეს ჩემი საიდუმლო ყოფილიყო, მაგრამ არ მომასვენეს, სულ რაღაცას მეკითხებიან. ჩემს მეგობარ შეზე მეც მოვუყევი. სწორედ ის მომეხმარა ნენსის გარეთმაში. აბა რა იქნება, ალბათ შენსავით თქვენი მეგობრები გავს. შენაც გიკავშირდება ყველაფერი ისეთი მაგარია დაეცემი. შენი ტანსაცმელი ფორმა, როცა სადმე ერთად წავალთ ხოლმე ერთნაირად ჩავიცვათ, კარგი? თუ კიდე მაისური ჩაიცვი წარწერით ჩემს მეგობარ გოგონასთან ერთად ვარ. და ზედ ჩემსკენ მოშვერილი ის არ იქნება დახატული. შეიძლება. თმაც ძალიან ლამაზი გაქვს. მაგრამ გვერდზე აპარსული უფრო მოგიხდება. იცი რა მაგარი იქნება? რა ვიცი, არ მგონია. მე კი ეგრე მგონია. საყურეს რომ გაიგეთებ ყველა დაინახავს. არ ვიცი. დარწმუნებული არა ვარ, რომ ჩვენს სკოლაში საყურეების ტარების უფლება მოგცენ. მე კი დარწმუნებული ვარ. ტოპასის თვლიანი საყურე გაიგეთე, კარგი? ჩემი თვალია. ნახოთ. ახლა წავედი, ვარჯიში მაქვს. შეჯიბრებისთვის ვეზადებით. ხვალამდე. ამ ხესთან ამავე დროს. გინდა კიდევ ერთი ლექსი დაგიწერო? აუცილებლად. თანაც ბარემ ჩემ მეგობრებს ვეტყვი 4 შაბათს მოვიდნენ. მანამდე თვის აპარსვას და საყურის გაკეთებასაც მოასწრებ. სიყვარულის სკო როდეს მიგინახავთ? არა. და დავნაძლებდით ახლა იტყვი რომ ეს ჯერემი მომართვაო. რა თქმა უნდა, მისი ახალი ლექსის მოსმენაც გინდა? დარწმუნებული ვარ, ეგაც ნენსის ერითმება, არა? საკუთარ თავზე ლექსების წერით არ დაიღალე? რას ლაპარაკობ? მე ლექსების წერა არ მეხერხება. ეგაც არ იყოს ჯერემის არაფერი ერითმება. გამოტყდი რომ არავითარი ჯერემი არ არსებობს. გუშინ ამიტომაც არ გინდოდა წამოყოლოდით. ყოლია. დავნაძლებდეთ დღეს რომ გთხოვო მისი გაცნობა მაინც უარს გვეტყვი. დიახაც გეტყვით. იმიტომ რომ ჯერემი თქვენთან გაცნობას ხვალ აპირებს. ნიმემშვიდებისა. აი მათემატიკის საშინაო დავალება მის გრეივს. თუ კიდე ცხვის დავალებებსაც ავკრებ, იმათ გვარებსაც ჩავიწერ, ვისაც დავალება არ დაუწერია. გნებავთ? ჰეი, ფრედი, შეიძლება მათემატიკის დავალება გთხოვო. არ ვიცი, მგონი უფლება არ გვაქვს ხოს გადავაწერნოთ. გადაწერას არც ვაპირებ. უბრალოდ შევამოწებ, სწორად მაქვს პასუხი გაცემული თუ არა. ჩემ კარგ მეგობარს თუ არ ვთხოვე, აბა სხვას ვის უნდა ვთხოვო? კარგ მეგობარს? მე ისიც არ ვიცოდი, საერთოდ მეგობრები ვიყავი თუ არა. მაგარია. ვუყვარვარ? არ ვუყვარვარ. ძალიან ვუყვარვარ. ვუყვარვარ? არც ისე ძალიან ვუყვარვარ? ვუყვარვარ. ვუყვარვარ? არ ვუყვარვარ. ვუყვარვარ? არ ვუყვარვარ. ბოლოს ასიყვარულო ლექსი სად არის? იცი რას გეტყვი? მე და ჯერემის ისეთი ურთიერთობა გვაქვს, რომ ოთხ ლექსების წერა არც არის საჭირო. ჰეი, კალათბურთის თამაში იწყება? ესე იგი გადაწყდა, დღეს სკოლის შემდეგ გაგვასწნო, ფასი არ არის? შეიძლება შეხვედრის გადადება მოგვიხდეს. ჯერემის წინ გამოცდა ელოდება და უნდა იმეც ადინოს. მე და მის მშობლებს ძალიან გვიდა რომ ჰარვარდში ჩააბაროს. ჩემს მეგობარ ჯერემის ხელი უნდა შევუწყო. გეყოფა ნენსი, გირჩევნია გამოტყდე რომ ჯერემი არ არსებობს, ნუ გვატყუებ. არსებობს და მე როგორ? თქვენ რომ უკმაყოფილო არ დარჩეთ, გამოცდას გადადევთ და დათმულ ადგილზე მოვა. ფოტოაპარატის წამოღება არ გაგავიწყდეთ.
ურცელი, ბანკარი, კალმისტარი, საკრობელები, კამფეტები, მაგარია ძმაო, დიდი მადლობა. არაფრის ძმაო. იცი რა ვიფიქრე? შენ ხომ არ დაიწყებდი სკოლაში შენთვის საჭირო ნივთების დარებას? რისთვის? შენ ხომ მამა შემზე უკეთესად აკეთებ. გრამატიკაში საშინაო დავალება დაწერე. მესმის მაო, შენს დავალებაში იმდენი შრომა ჩადე. მეც ბევრი ვიშრომე, მაგრამ ჩემმა კატამ თავისი კნუტები პირდაპირ ჩემი საშინაო დავალების რვეულზე დაყარა. შენსაც უბრალოდ თვალს გადავავლებ, კარგი? არ ვიცი, შეიძლება თუ არა. რა ვიცი? კარგი, არა უშავს, მე კი ვიფიქრე, რადგან შენ ჩემი საუკეთესო მეგობარი ხარ. მე შენი საუკეთესო მეგობარი ვარ? სულ ასე მეგონა? რა ვიცი, ალბათ ვწდებოდი. აი, ღე საუკეთესო მეგობარო. აი, ეს არის გრამატიკის საშინაო დავალება. რა ხდება ნენსი? მაგრამ არ მგონია რომ თქვენ დამეხმაროთ. მაინც მითხარი რა იცი? გმადლობ, მაგრამ ეს არც მათემატიკასთან არის კავშირში და არც გრამატიკასთან. ვიცი ეს შენს მეგობარ ბიჭს უკავშირდება. თქვენ რა იცით რომ მე მეგობარი ბიჭი მყავს? მგონი გარისკაცმა მისთეს ორლი მითხრა. თანაც ასე დააყო ძალიან კარგი ბიჭი უნდა იყოსო. მართლაც საუკეთესოა. თუმცა დარწმუნებული აღარა ვარ ისევ ჩემი მეგობარია თუ არა. ასეა თუ ისე დღეს გაკვეთილების შემდეგ ყველა მის გასაცნობად ემზადება. შენ კი არ გინდა ხო? როგორ არ მინდა შურით გასკდებიან. იცით რა კარგი ბიჭია, თმასაც ისე თუ შეიჭრის როგორც მე მინდა კიდევ უფრო მაგარი იქნება. თან თხოვეს აყურეთ გაიგეთოს. იქნებ ჯობია კიდე თუ იმისოთ. მით უმეტეს თუ შენი შესაფერისი არ არის. თუ იმას გააკეთებს, რასაც ვეთქვი, მაშინ ჩემი შესაფერისი იქნება. ნენსი დაფიქრდი. შენ კი სთავაზობ, მაგრამ იქნებ არ უნდა რომ შეიცვალოს. ჩემო გარგო? ამაზე არასოდეს მიფიქრია. გმადლობ მის გრეივს. არაფრის ჩემო გარგო. მეგობარი ბიჭების აბსოლუტურად არაფერი გაეგება. თმა დაიხუიოს ის ურჩევნია. კარგად იყავდი და არ დაგაზუსტოთ რომ დავალება მიმდინარე მოვლენებზე ხვალისთვის უკვე მზად უნდა გქონდეთ. პარკში შევხვდებით. ჯერემის გაცნობას მოუთმელად ველოდები. ისიც მოუთმელად გელოდებათ. საუკეთესო მეგობარო, მის გრეივსმა საშინაო დავალებაზე რამე გითხრა? კი, მაგრამ ვერც კი წარმოედგენ რა მოხდა. ჩემი კნუტები ხომ გახსოვს? ყველაზე პატარა მე-6 ფრედი რომ უნდა დავურქოთ ცუდად არის. მთელი ღამის გათენება მომიწევს. პიპეტით უნდა გამოვყვებო, თორემ თვითონ ვერ ჭამს და შეიძლება შიმშილით მოგდეს. როგორ მოვიქცი, არ ვიცი, დავალებები ვწერო თუ კნუტი გადავარჩინო. შენ რას მირჩევ? საიდან დავიწყო? პატარა ფრედი, მართლა ავად არის? სიკვდილის პირასაა. სულაც არ მინდა რომ კნუტი ჩემს გამო მოგდეს. დიდი მადლობა მეგობარო, ხვალამდე. გაკვეთილის დაწყების წინ შენგან გადავიწერ. ხო, მაგრამ მის გრეივსმა თქვა გადაწერა არ შეიძლებაო. კარგი საუკეთესო მეგობარო. შენინებაა, მაგრამ იმის შემდეგ რაც მე შენ გაგიკეთე, ცოტა არ იყოს გაკვირვებული ვარ. რა გამიკეთე? საიდან დავიწყო? მონსტერლენდში რომ ერთად წავედით, გახსოვს? რაღაც არ მახსოვს ჩემთვის ამ მეგაკეთებინოს. არ გახსოვს? ბავშვები რომ დაგცინოდა, სისხლიანი მონსტრის ხახაში შესulis რომ გაიჩინოდა. ხელი ვინ კრა და შიგ ვინ შეკაგდო? შენ თვითონაც მაგრად შეგიშინდა. ტანსაცმელზე რომ მარტყი გახსოვს? მე ხომ იქ შენს გამო შემოვედი. შენ კიდევ შენი პერანგის სმენდით ისე იყავი ქართული რომ შიშის გრძნობა თვალად დაგავიწყდა. ხო, მაგრამ პატარა კნუდი ფრედი, სისხლიანი მონსტრი, კიდევ გიდა რამე გაგახსენო? თელი დღე წინა გაქვს. არა, საკმარისია. ესე იგი მოვილაპარაკეთ. როგორც ჩანს. ფანტასტიკურია გაკვეთილების დაწყების წინ გნახავ. ბევრი დაწერე, კარგი? ფრედი, ისეთი კარგი მოსწავლე ხარ, განსხვავებული დავალება უნდა მოგცე. მართალია შედარებით რთულია, მაგრამ თავს გაართმევ. იცოდე ეს დავალება მხოლოდ ჩემთვის არ განკუთვნილი. მართლა? მარტო ჩემთვის? აჰა, მესამე თავი წაიკითხა და ბოლოში რომ შეკითხები, პასუხი გაეცი. ამ დავალებაში დამატებით ნიშანს მიიღებ. და მაგარია. დღევანდელი დავალები შეგიძლია არ შეასრულო, ხოლო დამატებით ზეიმუშავ. კეთილი. მადლობთ მის გრეივს. ნენსი, ჩემთან წამოყვავ? ტელევიზორში კოსმოსური მხედრების საშობაო გამოშვებას უჩვენებენ. არა, პარკში უნდა წავიდე გოგოების წინაშე შერცხვენა მელოდება. მიხარია რომ ისე ვის ნენსი გახდები. ვაი! საშინელება იყო. ასეთი უბედური შემთხვევა ჩემ ცხოვრებაში არ მინახავს. გაგიმართლათ რომ ამის მოწმე არ გახდით. საბედნიეროდ ჯერემი სულ ახალი მიღებული ქონდა პირველადი დახმარების სერტიფიკატი და მსხვერპლს დახმარება გაუწია. ასე ამბობენ პატარა ბიჭი მან გადაარჩინაო. შენ კი ამბობდი ჯერემი არ არსებობსო. კი, მაგრამ
რა თქმა უნდა, ჯერემი სასწრაფო დახმარების მანქანას გაყვა, ვინ იცის რაში დასჭირდებოდათ. ალბათ მოვახერხებ და სხვა დროს გაგაცნობ და რა უშავს. აბა რა, ადამიანის გადარჩენა უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე ჩვენი გაცნობა. რა თქმა უნდა, შენი მეგობარი ნამდვილი გმირია. რაც მართალია, მეგობრი შერჩება, კარგად მეხერხება. ჰეი, ლედი. ჩემი კედები ისე გჭირდებათ? ო, არა, ჩემს ბურთს ამოვიდა. პატარა ბავშვებს ისეთი წარმოსახვის უნარი აქვთ. ვერ ვიჭერებ ეს სცენა შენ მოაწყვე? არანაირი უბედური შემთხვევა არ ყოფილა. ისევე როგორც ჯერემი არ ყოფილა არასოდეს. მეგობარი ბიჭი არასოდეს ყოლია. ბევრი კესმის მყავდა და მე როგორი უბრალოდ მიმატოვა, ვეღარ მიტანს, ალბათ თქვენს გამო გული რომ გავუწყალე იმიტომ. თქვენ კი ყველას ჩემი გშურთ. ალბათ სასიყვარულო ლექსებს ვეღარ მიიღებს. რატომ ერთ საბოლოო ლექსს მაინც მიიღებს? ნენსი, ჩემო ნენსი, რა ქენი გაუდექი მემფის. გულთან ახლოს ნომიიტან, მაგრამ გამახსენე რომ ჩხუბში დახმარება არ გთხოვო ხოლმე. სულ ჩემი ბრალია. მის გრეივსი ალბათ მართალი იყო. ჯერემის უკეთ რომ მოგცეოდი არ მიმატოვებდა. რას გადავეკიდე? ხან მინდოდა მისი ვარცხნილობა შემეცვალა, ხან ჩაცმულობა. დროის უკან დაბრუნება რომ შეიძლებოდეს სულ სხვაგვარად მოვექცეოდი, როგორც მეფეს ისე. ნენსი! ჰეი, ნენსი! ნენსი! არ არის? მეჩვენება რომ მეძახის. ჰეი, ნენსი, დამელოდე! ჯერემი? შენ ახარ? თვალებს არ ვუჯერებ, ოცნება ამიხდა. ჩემთვის ამის გაკეთება როგორ გაბედე? იცი მეგობრების წინაშე რასულელურად გამოვიყურებოდი. ბოდიშს ვიხდი, მაგრამ მეგონა ძალიან გეწყნებოდა აპარსული თავი თუ არ მოვიდოდი და შენი პრობლემების მოსმენა სულ არ მაინტერესებს. წადი და ჩანჩურას ავითიარე. ჩემი გზნობები შენ ალბათ არც გაყელვებს. როგორ არ მახელვებს, მაგრამ ჩემს მეგობრებს გონიათ რომ მე შენ გამოგიგონე. რა სასაცილოა. თუ გამოგიგონებდი აუცილებლად ნახევრად აპარსული თავით და საყურით გამოგიგონებდი. ძალიან წუხوار შენი მეგობრების გამო. რომელი მეგობრების? დღეიდან მე მხოლოდ არაპოპულარულ გოგოებთან მეგობრობა მომიწევს. მათაც წარმოსახვითი მეგობარი ბიჭები ხარ. ხო და სადილობის დროს ცადილინერის კომპანიაში რომ აღმოჩნდები, სულ შენი ბრალი იქნება. სახტუნაოდით მხოლოდ დოთისთან, დრულერსთან და სუზისთან მომიწევს ხტუნვა. ჰეი, ვის უყვირი? ეს ჩემი მეგობარი ბიჭია, ჯერემი. კარგი ამბავი მაქვს შენთვის მეგობარო. პატარა კნუდი ფრედი შენი წყალობით გადარჩა. ეს არის საშინაო დავალება? ხო, მაგრამ კარგი ნამუშევარია. მომწონს შვიდიანებს როგორ წერ. გმადლობ, მაგრამ ეს ის დავალება არ არის, რასაც შენ ფიქრობ. თარწმუნებული ვარ ხუთიანზე შესრულებული დროებით. მოიცადე, არ წახვიდე, რაღაც უნდა გითხრა. აბა ვნახოთ დღეს ვინ აცდენს. მე მგონი ჯესი არ ჩანს. როგორც ყოველთვის აგვიანებს. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ძმაო, მაგარი ნამუშევარია. ო, მაგრამ ეს ის არ არის. ნუ საუბრობ თუ შეიძლება. აბა ბავშვებო, ამოიღეთ საშინაო დავალებები. ვნახოთ ვინ ადევნებდა თვალს მიმდინარე მოვლენებს. პირველი შეკითხვა: ვინ არის მსოფლიოში ყველაზე მდიდარი ქალი? ჯესი? ისა, ძროხა სამი კუჭი აქვს. რა არის სასაცილო? პოლი? მსოფლიოში ყველაზე მდიდარი ქალი დედოფალი ელისაბედია. იგი 1926 წლის 21 აპრილს დაიბადა. 1953 წელს მას შემდეგ რაც გარდაიცვალა მამამისი მეფე ჯორჯ მე-6 ელისაბედი. პოლი ბრწყინვალე პასუხია. მეორე კითხვა: საცხოვრობს სამეფო ოჯახი? ჯესი? სკაში. ჯანტაბა არც სიჩქენი ყოფილხარ მე რომ ეგონა. კარგი, ბოლო შეკითხვაზე თუ ვერ გამეცი პასუხი, ნულიანი გარანტირებული გაქვს. ყურადღებით იყავი. რა არის მესამე შეკითხვის პასუხი? შეკითხვა რა იყო? შენ შვენივრად იცი დავალება ხომ შენ თვითონ დაწერე? რა თქმა უნდა, უბრალოდ ჩემი ხელნაწერი საკითხვა მიჭირს. 3 წლისას სამთვრიანი ველოსიპედით ავარია მომივიდა და მას შემდეგ ცოტათი ხელი მიგანკალებს. კიდად გიამბოთ? არა, მე მინდა მესამე კითხვაზე მიპასუხო. რა არის სამეფო ოჯახის გვარი? კარგად არ ჩანს. ჯობს სადო და წაიკითხო. გრძელი ნერწყვიანი ენა.
რა გაცინეთ? ეს სულელური პასუხები მე არ დამიწერია. შენ დაწერე. უცამომცდა. მორჩა მის გრივს. კეთილი, ახლა შეგიძლია გასული ორშაბათის და სამშაბათის დავალებების წერა შეუდგე, როცა მორჩები დამიძახე და მე დანარჩენს მოგცემ. ავტოკალამში მელანი გაუმელია. ფანქრი დაწერე და წერა გააგრძელე თორემ. მაგრამ ხელები ძალიან დამეღალა. გააგრძელე წერა. საცაათითებიდან სისხლი წამომივა. ხელსახოცი გამოიყენე, წერა გააგრძელე. ხელსახოს მათხოვებთ. Fox Kids, Fox Kids, Fox Kids, Fox Kids, Fox Kids.